Moskovში ქვიშის ქანდაკების მსოფლიო ჩემპიონატი იმართება. ნაზი შედევრები რუსეთის დედაქალაქის კოლომენსკის მუზეუმ-ნაკრძალშია წარმოდგენილი. Чемпионатის თემა კინემატოგრაფის ისტორია. Მელებებს შორის რეჟისორი ჰიჩკოკი და გრაფი დრაკულაცა. შერლოკ ჰომსის შემდეგ გრაფი მსოფლიო კინოს ყველაზე პოპულარული გმირია. რუსმა მოქანდაკეებმა მოს ფილმის სიმბოლო მუშა და კოლმეურნე ქალი წარმოადგინეს. გამოფენაზე ქვიშისგან შექმნილ სასახლეებს და პირამიდებსაც იხილავთ. სკულპტორები ამბობენ, რომ მათ სამუშაოში ისევე როგორც კარ კინოში მთავარი მდიდარი ფანტაზიაა.